საოც არ რა არის ცი დაჭი ბურცელაძე მოიწვიეთ ჩვენთან სტუმრად და უცებ ვხედავ და რას ვხედავ ჯონ მალხაზ რემბო ბატონებო და ქალ ბატონებო ჩვენს ეთერში როგორ ახარ ჩემო ძმაო ჯონის სახელით გიპასუხო მალხაზის თუ რემბოს გაიხარე შენ და სამი ვენიცა იყოს რომ ძალიან კარგად ხსოვსავს იმიტომ რომ არის შენთან სტუმრად ჩემო ძმაო ჩემო საყვარელო ადამიანო მადლობა იმისთვის რომ ვარ შენთან ერთად დამიწახე და მეც მოვედი ნამდვილად რა თქმა უნდა მედიერება აბა რა იმიტომ რომ არ დაიდადო სერტაში FM 9.7 ზე ჟღერს ჩემი ხმა და მე მივესალმები რა თქმა უნდა ჩვენს ერთგულ თქვენს მე მივეჭვიე ჩვენს ერთგულ აი ისე ვიქავა რა გვერდზე კაბინეტში ვიყავ ის სტუდიაში ჩემს და ჩვენს შენს ერთგულ წანელებს მივესალმები და საღამოშვიდობისა ქალ ბატონებო და ბატონო საღამოშვიდობისა ჩემო ძმაო ბედნიერებაა შენი ხილვა ისევ და ისევ ჩვენთან ახალ სტუდიაში საოცარ არაჩვეულებრივ ატმოსფეროში უი მიდოდა მეთქო რომ აბსოლუტურად გეთახლები კეთილი იყოს თქო ჩემი ფეხი უკვე აი ახალ სტუდიაში და რა თქმა უნდა მივესალმები ჩვენს მაინც და მაინც მაყურებლებს რომლებსაც აქვთ მონიტორებზე და შე განსაშუალება იხილონ ესე სილამაზე ჩემი ჩემზე მეტი სილამაზე ხო სიგიჟეა უკვე ამ კასთან შეუძლებელია ფერმერკის გარეშე ყოფნა გააძრებს მაშასე დაჩი მოდი ყველაფერს რომ არ მივედ მოведოთ პირდაპირ მინდა გითხრა გამოწვევა რომელიც მთელი შენი ცხოვრების განმავლობაშია ეს არის მუსიკოსი ეს არის მომღერალი ეს არის რადიო წამყვანი არამარტო რადიო წამყვანი ფერმერკი მართლა FM სივრცეში ამას ესე დაარქვეს ჩემმა ძმებმა შოუმენ შოუ ადრე იყო ეს იყო ასეთი, მაგრამ მე უცებ ესე აჩიმ ყველაფერი მიატოვა და წავიდა პოსტსაბჭოთა ქვეყანაში. იქ კიდევ უფრო მეტი ფეერვერკი დაანთო და ისევ და ისევ ჩვენთან ერთად არის. აი ეს მოგზაურობა რამდენად აისახა შენს შემოქმედებით ცხოვრებაში. დავიწყებ იმით რომ ამ ჩემმა იქ წასვლამ და მე 12 წლის შემდეგ დაბრუნება მოგოც მე ყოველთვის ჩამოვიდოდი რა თქმა უნდა, მაგრამ შემიძლია პირდაპირ თქვა რომ ამომაგდო იმ მჭიდიდან, რასაც ქვია აი ჩვენი რეალობა და რა თქმა უნდა ერთი თაობა თავისუფლად შეიძლება ეთქოს გაიზარდა უჩემოდ. მაშინ როცა ძალიან ბევრი თაობა გავზარდე მანამდე პირდაპირ გაგები დავსეთქოს რომ რადიო, ეს ეთერის სიმღერები, ეს კონცერტების წაყვანა და ასე შემდეგ, უცებ 12-იანი ძალიან დიდი ამოვარდის შემდეგ ფაქტურად ჩრო ჩამოვიდი გასაგებია დარჩა ის საზოგადოება რომელიც 35 წელს ზევით იყო ასე თქვა თუ მე 42 და ანუ ხა 30 წელს რა დენის ხარვიჯო 42 არ თქვა ეგ ამბავი სადმე სხვაგან არა იმას თქვა ძალა ფიტნესისა და ეფექტი ბოტოქსისა ხო და გამოვიდა ისე რომ ძალიან ბევრმა საერთოდ არც იცის ვინ არის აწერ ტელეფურცელაძე ვიღაცა საქსოს ესე მუგუნინიბა გარდასულ დღეთა მაგრამ იმ საზოგადოებას და იმ თაობას რომელსაც საქსოს თუნდაც ჩემი ეს ხრინწიანი ხმა რადიო და თუნდაც ის რამოდენიმე სიმღერა და ბევრი სიმღერა იყო და ცნობილი და ასე შემდეგ რა თქმა უნდა ძალიან მადლიერი ვარ და მიხარია რომ ეს ადამიანები შემორჩნენ და მათ უხარიათ და გაუხარდა ჩემი დაბრუნება ქალაქსა და ქვეყანასა შეგარს ძალიან კარგია ძალიან ბევრი ვერსია ერთ-ერთი ვერსია მე მინდა აი განსაკუთრებით ამ ვერსიაზე ვისაუბრო ეს არის ტრიალებს რომელიც შენი ვერსია შენებური კი არა იმენა შენი ვერსია მე ვიცი შენი რა ვიცი ფანტასტიკური ფლობა ინსტრუმენტთან მე ვიცი შენი მუსიკალური აი ესეთი უზარმაზარი მასშტაბები რომელიც ბლუზ ჯაზ აი ყველაფერს soul-ს მოიცავს და აი ამ ვერსიის შექმნა ზუსტად ვიცი რომ შენი ხელთქმული ამბავია და როგორ დაიბადა ეს ვერსია მე როგორც ყოველთვის დაკურებული თვალი და განსაკუთრებით ყური ჩემი ეგრეთ წოდ ეცერთელი წეცერთელი შემოქმედებისა დააკვირდებოდა იმას რომ ვიყავი ვარ და დავრჩები ალბათ ხულიგნად იმიტომ რომ მიყვარს სხვადასხვა სიმღერების ანუ ჰარმონიების ჩვენც ამას პოპურს ვაძახით რა თქმა უნდა მაგრამ ნუ იმოდი დავაკვირდეთ ესე პოპურის მომენტი როდესაც არა მარტო შენ სცენაზე ქართულენოვანი ან მარტო ინგლისურენოვანი ან მარტო რუსულენოვანი მაგრამ აი ეს რაღაც სიმღერები შეერთო მოკლედ ჰარმონიულად ძალიან გავს ჯო სემპლის და კახა და გოგი ცაბაძე კახა რაშუაში იყო კაცო გოგი ცაბაძის მერტვა აცხონოს გოგი ცაბაძის აი ეს სიმღერა ჰარმონიულად ძალიან გავს ერთმანეთს ან ზუსტად იგივე აკორდული მიმდინარეობა ეგრეთ წოდებულ კუპლეტებში ანუ მისამღერამდე რა ხდება იმიტომ რომ აი იქ უბრალოდ ცოტა ამერიკა და აკარი თბილისი რა საქართველოს ჯიგრული კალაგური გოგია ცაბაძეა რა და აი ამ მომენტში რო დავიჭირე რომ შეიძლება და ყოფილიყო ამიტომ რაღაცა ესე გავმიქსე რახან რადიოში ვარ მოხდა კოლაბორაცია დიახ ხა ეს ცოტა უფრო მურტალია მიქსი უფრო ადვილია იმიტომ რომ რადიოს სისტემაში მიქსი უფრო გაიცითვა და ტექნიკური ლექსიკონებით არის და გამოვიდა რომ
აი ესე ჩავწერთ ანუ ცანკამ ანუ არჩილ ცანკაშვილმა აკრო არ არის. არ გადაირიოს ახლა. მაგრამ აკ არ არის. აკ არის ჩვენთან არის, ჩვენთან არის. ის აკ არის. ის აკ არის. მუდამ. მუდამ და ყოველთვის. ხოდა მოგეთ ცანკას უთხარი რომ მოდი შენ მღერი ქართულ ვერსიას და მე ვიყრები ინგლისურ ვერსიას ერთ რომ აი ჩემიდია. და შემოა გამოვიდა ის ამბავი რომ თქვენ სათაში ერთადერთი სიმღერა სადაც 20 წამია 25 წამია ჟღერს ინგლისურ ენოვანი რაღაცა მომენტი. მაგრამ ეს არის ის სიმღერა რომელსაც ტრიალებს ქვია და საბოლოო ჯამში მივდივართ მის სამღერამდე ტრიალებს და ბედის ბორბალი კეიცი როგორც ტრიალებს. კეიცი როგორც ტრიალებს. რადღეში ვარ და რა ვარც და რანი დავრჩი და რანი ვიყავით და. და რანი მიქნებით კიდე აუცილებლად ვიქნებით. არა, ვიქნებით ყველა ვარიანტში. მე შანსი არ აქვს რომ ვიყოთ რაღაცა სხვანაირები, უნდა ვიყოთ კარგად და კარგები ვართ და უნდა გაკაჩოს ამან. კეთილი და პატიოსანი. აჩი, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. ეს ერთი და მეორე, ამ სიმღერაზე რო არ ვისაუბროთ, ალბათ არ გვაპატიებს. არ გვაპატიებს. ჯერ ეს ერთი არ გვაპატიებს და მეორე ეს ერთი. ერთ-ერთი, ანუ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი სიმღერაა. ჯერ ეს ერთი თბილისზეა. მეორე ერთი კალაკურია და მესამე ერთი კაცი რომელიც ჯაბა უცებ აი ესეთი თაფლი მოდის და ასეთი ჰარმონია და სამი აჩი ის აქ არავინ არ არისო მაგრამ მარის ვაიცაკარი მარა ის ვაიცაკარი ჯიგარია მარის ჯიგარი სიმღერა მერედა რომ ჩემია და მიუხედავად იმისა კიდე სწორედაც რომ ჩემია ძალიან მომწონს მარტოსი ამაყა ჩემილია თქვა და ვიხსენებ რა რომ სულხან საბა ორბელიანის განმარტებით ლექსიკონში სიამაყე ნიშნავს სიბრიყვეს დაევიყო ბრიყვი და ვამოყოფ იმიტომ რომ სიმღერა არის ჩემი ძალიან მომწონს ჰარმონია ლექსი ანუ ტექსტი სიტყვები მომწონს ძალიან და აი ეთერს მიგმავს აუბრავდით რომ კარგი საძმო ესე ვისხედით მივირთმევდით ხოდა ფლატი ის არისო რა ქვია ღდკ არისო ფლატი ანუ ღინო დუდუკი ქალები არისო მარტო ღინო დუდუკი იყო რა და ანუ ბიჭების კომპანია ვიზღედი და კარგა ბლომად რამოდენიმე ლიტრი მივირთვი ერთ-ერთი განშტოებას სასმელის და აი ესე ბახუსიანი ჩამოვედი და ეს ტექსტი უცებ მოვიდა თავისი ამ ფიროსმანი თავისი ამ ვარდობისვე თავისი რაღაცა ძალიან ლამაზი მოვიდა ქალაქური მუხტით და ამბით ძალიან და მე გადასარები გაკეთებული ფონოგრამა დათო უგრეხელიძეს უღმესი მადლობა და მოგეთ ნუ რა თქმა უნდა არჩილ ცანკაშვილი აჩიკო ბერიძეს ენაცოლო ჩემთან დახატა სასწაულებდა ხო და ნუ აი ამ იდეამაც ძალიან გაამართლა იმიტომ რომ აი ქალაქურ ვარიანტში აჩი აბატონო აბატონო ეს რა არის? აბატონო ქალი ქარი კიდე ერთს ვამზადებ, ისეც სასწაულს არიცი, არიცი. ოჯახს აკეთოები. იცოდე და მოგიყვანს აქ, ეგ ამბავი. კეთილი და პატიოსანი. აჩი, ახლანდელი პერიოდი, აი ეს 2 წლის განმავლობაში, რომ აი ესეთ დაძაბული სიტუაცია, აჩი ფურცელაძე მაინც დადის და მაინც თავის ენერგიას აფქვევს. აი როგორ ახერხებს ამას და რამდენად ბევრი ქალაკი, ბევრი ქვეყანა მოიარა. ესეც ესეც აინტერესებს ჩვენ მსმენელს. დარწმუნებული ვარ, მოდის მესეჯები, მოდის ვერაუდიხარ კითხვას. არა, ახლა არა რაღაცო. ეხა არა, შენ გინოცვალე. მე არა, უყურე როგორ სიტუაცია. ეხა შენ ვიმეს რო არეგონოს, რომ უბრალოდ ჰაერზე ვლაპარაკობთ ამას. ჩვენ მარკეტებთ ანონს. კი. ანონს ვაკეთებთ ადის საიტზე და საიტზე მე კომენტარები ჩვენ თონაც ჩვენ დრო შეგვიძლია რომ. მე ჯერა, ლაშა, რას მიხსნა. არა, შენ ეხლა ვლაპარაკობთ თვითონ SMS-ები მოდის და მე რა უთხარ. არა, ხო, შეიძლება მეტყვი, დენად კითხობენ, ეხლაც რომ მოდის, რა ხუმრობა იყო. უტრირებული ხუმრობა იყო. ეხლა რა შეეხება ამ პანდემიურ სიტუაციას და სახში ჩაჯდომას. აი ამ პერიოდში დაიწერა ძალიან ბევრი სიმღერა, რომელიც ნელა ეხლა მზის შოუს. ერთ-ერთი ჩემთანაც კი იყო კობაიძესთან ერთად, ძალიან მაგარი ბლუზი, ფანტასტიკური. აი ესეთი რაღაცები მაქვს სახში გადაგრობული, რომელიც უნდა გავაკეთო. რა შეეხება ფრენასა და კორპორატიულ საღამოებსა და კონცერტებს. რა თქმა უნდა. კი, მქონდა, მოვიარე რუსეთის ტერიტორია, მოვიარე ბევრი ქალაქი რა, ვიყავი სურგუჩი ვიყავი. საქართველოს ბუნდოვნად მაქსოს. აი რაღაც აი ძალიან შოუშოა. ლარის კურსი რო აღარ გადის და მამლები რო აღარ გევიან. შესაბამისად, მე ვიყავი უკვე მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში და დახუნძლული იყო ესე იგი ესეთი. ძი რა არის, იქ პატარ-პატარა, არა, იქ გახსნილი იყო, ხო, გასაგებია რომ გახსნილია მომენტები, იმიტომ რომ ნუ ძალიან ბევრი არის, ანუ ხა კარგად უნდა გამეკოს ყველამ. სამწუხარო თუ საბედიანო თავიც, მაგრამ ნუ სამწუხარო ის რაც ხდება, რომ ხალხი მიდის ისე რომ, მაგრამ იქ არ იმჩნევათ ეს ციფრები, რაც ჩვენთან საშინლად ჟღერს ეს 3000 კაცი და ყოველდღე და 78 გარდაცვლილი ჩვენთან ეს საშინელება და იქ გასაგებია რომ ამას არავინ არ ახსნის, უბრალოდ
1000-ზე რომ ის არა როგორი არ აქცევენ მაგრამ ნუ ფაქტია რომ 40 მილიონი მარტო მოსკოვში ცხოვრობს წარმოიდგინე რა ხდება ხო და რამდენი საქართველოა უცებ ერთი მოსკოვი ერთი მოსკოვი ხო და შესაბამისად იქ რაღაცები იყო დაკეთილი რაღაც პერიოდი რაღაცები რაღაც პერიოდი იყო გახსენ და აი ამ გახსნილ პერიოდში რა თქმა უნდა მე მომიწია და ვიყავი ბედიერი იმიტომ რომ ეს ხო პირდაპირ გაგებაში არის ფინანსური მომენტი წავედი ვიმუშავე გამოვიმუშავე ჩამოვედი მოახმარე ჩემებს ოჯახს საყვარელს ხალხს და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ველოდები ისე აქ სამწუხაროდ გასაგებია რაც ხდება და არაფერი არ არის და შეხედავთ და ხან რომელ თიძე ვარ გადასულები ეს გასაგებია ველოდებით იმას რომ რაღაც გამოჩნდება იმიტომ რომ მზეს ჩემი საქმეც ეს არის და ველოდებით მზეს კი ბატონო კი ბატონო მაგრამ აჩი მაინც მუშაობს მაინც შრომობს მაინც ქმნის და ახალ-ახალ რაღაცებს აგებს აი ერთ-ერთი მაგალითად ეს არის ძველი სიმღერის ახლებური ვარიანტი მე იქი შეიძლება ითქვას რომ დავბრუნდები ხო არ შეგიძლია მოიყო მე საერთოდ არ ვარ მომხრე და ყველამ გადასარევად ეც რომ ქავერების მომხრე არ ვარ აი ძალიან არ მომწონს იმიტომ რომ რატო ბიჭო აი ეგ მომენტი მემართება რატო ახალი შექმენი ბიჭო რამდენი არიან ვინც წერს რამდენი სიმღერა ახალი და არა რატო იმიტომ რომ გაფუჭდა საზოგადოება მსმენელისა იმიტომ რომ ძველზე ტრიალებს მე ახალი არ მიდავ მე ძველი მირჩევნია უკაბა დაეხია სამბავია რა და ე ბიჭო ახალი შესთავაზე და იმ ახალსაც წამოიღეს, მაგრამ ყველა მომღერალმა დაიწყო ძველი სკეთება. მეც გადავწყვიტე. გაახლება და ის. ხო და მე გავაკეთე მხოლოდ, იმიტომ რომ მე უბრალოდ ფონოგრამა მქონდა და კარგული ამ სიმღერის. ანუ მინუსი ფონოგრამა არ მქონდა და გადავწყვიტე რომ სიმღერა მომწონს, მოსუნთ, მე გითხება რომ არ დავბრუნდები სამღერე, ვერ ვიმღერებ რატო, იმიტომ რომ პირი უნდა ხო პირი უნდა გავაყო პლუსზე და ნუ ეს ამჩვევია არ მიყვარს და ამიტომ გავაკეთე თავიდან და ჩავწერე თავიდან. უგრეხას კიდევ ერთხელ დათო ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ცანკას დიდი მადლობა. ბოლო პერიოდში ბექ ვოკალში ბატონი არჩილ ცანკაშვილი ეხმარებოდეს იქნებოდეს ის მაინც აქ არის ის ყველგან მუდამ მარაგა იგი ერთი და ყოველ აჩი ჩვენ კიდევ ერთი გემრიელი ლუკმა გვაქვს სანამ ძირითად გემრიელ ლუკმაზე გადავი მაინც ჩამასთან მასოცინდები ხო და ხო და მე მინდა რომ ეს სიმღერა რომელიც მე ძალიან მომწონს აი ძველი სიმღერა მაგრამ მე შენთან სურს ეს ფანტასტიკური ძველი სიმღერა რომელიც არის რეპერტუარიდან ძალიან მაგარი ჯგუფის Temptation My Lady Soul ქვიანს და იმ პერიოდის ანუ 2000-იანების დასაწყისის ამბავით მაშინ ის გადავაკეთე ტექსტი კერა და გადავაკეთე რა ნუ აი ჩემებურად რაღაცა შეკეთე ამ თემას და დავწერე ქართული ტექსტი რომელსაც ნუ ქვია მე შენთან სურს კი კარგი სიმღერა ეს არის ესეც ზუსტად იგივე ისტორიაში მოყოლილი თემა ამის ფონდურა დაიკარგამ არ ქონდა და გავაკეთე მოდი გავაკეთო ფონოგრამა მაგრამ მოდი აქ ბარეგავ ცოცხალ და უცებ გამოჩდა ერთ-ერთი არქი გვარსა და სახელს არ დავასახელებ კოლორნობის თავის დომარისა რომელსაც ქონდა შოუ სადაც უნდა მემღერა და გამოჩდა დათო ფორჩხიძე რომელიც იქ კურირებს ამ მუსიკალურ განხრას და ფორჩხიძემ გააკეთა ფონოგრამა და ასულა ჩემი ოცნება იმიტომ რომ ფორჩხიძე ჩემთვის არის ოქროსასობით შეტანილი მუსიკოსი ქართულ რეალობაში კომერციულ მუსიკის მითუმეტეს რა და ხა ფორჩხიძესთან ოდნა გვერდზე განავალი კიდე გავლენი რო ხარ უკვე მაგარი კაცი ხარ და თან ახლა ფორჩხიძე მე ვიცი 91-92 წლიდან წარმოიდგინე და რო გააკეთა ეს ფონოგრამა ვიყავი ძალიან ბედნიერი რა და მოგეთ მაგ აი ეს ფონოგრამა რომელიც ეკუთვნის დათო ფორჩხიძეს კი ბატონო ფორჩხიძე ერთ-ერთი კი არა პირველი პიონერი იყო რომელმაც აი ეს აღდა ღლიტა ყველაფერი კარგი ჩემო აჩი როგორც თქვი კიდეც რომ აი ეს გემრიელი ლუკმა ბოლოში უნდა მოვიტოვოთ სიმღერის პრემიერა რომელიც შენი ხელთქმნილი სიმღერა რატო არ გიგვიშს საერთოდ კი ბატონო ტექსტი მუსიკა ყველაფერი შენია და ამ სიმღერის შექმნის და დაბადების როგორ დაიბადა მუზა როგორ მოვიდა გავრცელდა მე ზარღვებში და მოვიდა თითებიდან აქვე გავიხსენებ ისევ იმ ისტორიას რომელსაც უკვე მე რამდენად ვამბობ რომ ესაც ძველი სიმღერაა პირველი ვერსია იყო რუსულენოვანი და შესაბამისად იქაც დაგვეკარგა ანანჟირება, იმიტომ რომ ის უკვე ჩაბარდა მოსკოვის ერთ-ერთ სტუდიას, რომელიც რაღაცა დაიწყო თუ რაღაცა, მაგრამ დაიკარგა ეს ფონოგრამა რა და თავარია ჩვენთან არის ახლა. ძალიან მოწოდა სიმღერა და გავაკეთეთ აჩიკო, აჩი ოშხერელი ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა, იმიტომ რომ რაც ვახსენე ყველგან იყო დათო უგრეხელიძე და აი ეს ქალი ქარი, რომელიც ქალაქური გამიმღერე, ის არის დათო მაზანაშვილის, ნუ აი მაზანაზე საერთოდ ცალკე ისტორია უნდა მოყვეთ, იმიტომ რომ უმაგრესი მუსიკოსი, უმაგრესი ადამიანი ოკეთ მაზანა ძალიან დიდი მადლობა იმ სიმღერისთვის და დანარჩენი ყველგან უგრეხა დათო უგრეხელიძე და აქ არის უკვე ჩემი სეხნია დაჩიკო აჩი ფროშხერელი რომელიც გამიკეთა აი ეს არანჟირება ამ სიმღერაზე მისივე
back vocal-ը, ապա ցանկա დავასვენეთ, ցանկა დავასვენეთ, აკ და იქ ცოტა რაღაცა მეც რაღაცა ეს ვითავა. აუ ის ახლა როგორი აჭარხლებული ზის და რა ჭიხლ ვინ მახსენებს, კე, გამოვიჭერ. მოგეთ, გავაკეთე ახალი ფონოგრამა, დავწერე ტექსტი, ანუ ქართული და რუსული ისაცეკო ძველი ის დავწერე, ანუ ორ ენაზე მაქვს ეს ვერსია ამ სიმღერისა, მაგრამ ეს რაღაცა ძალიან ზედა კარგი დრო, ცოტა სხვა, ცოტა ხა, ცოტა ისეთი ხავერდოვანი სეზონ რომ არის აჭარის ტერიტორიაზე ვიყავით და ვისიამოვნეთ ზუსტად რამოდენიმე, კი, რამოდენიმე დღე დავყავით ქობულეთსაშიგან და იყო ძალიან კარგი და კარგი ამინდებია და აი რაღაც ისმო იქაურია, რა საზღვაო მომენტი, რაღაცა ცოტა კურორტის სიყვარული, ცოტა საკურორტო რომანია, ანუ რაღაც ისეთი კარგი ტექსტია, იმედი მაქვს მოგეწონებათ. როგორ ვაქედავდით ჩემი თავი? მე მინდა წარმატებები გისურვო, მითუმეტეს არ გაკლია შენ წარმატებები, არ გაკლია წინსვლა, არ გაკლია შემოქმედებითი აი მართლა ძიებები და ამბები და აი გენი არ მაკლია, მაგრამ დაჩერე ყველაფერი მაკლია რა ჩამოთვალა. არაუშავს ფული მოვაჩი. იმედი არს. ნამდვილად ეს ტაში შენ ჩემოძმაო. წინსვლა ჩემგან ყოველთვის გულით და სულით აი ეს ფლუიდები, რომელი ფლუიდებიც ნამდვილად შენთვის მემეტება და პირადად ჩემთვის მემეტება, შენთვისაც იყოს და ჩემთვისაც იყოს ყველაფერი, აბსოლუტურად ფანტასტიკური მუსიკოსი, არაჩვეულებრივი მომღერალი და უბრალოდ ძალიან მაგარი შოუმენი იყო ჩვენთან. სახეზე ყველა მიცის, ხმა ყველა მიცის, სიმღერა ყველა მიცის და დამთავრებული ამბავია, ეს კაცი იყო, არის და იქნება ჩვენი ძმა, ჩვენი მაგარი კაცი და ფანტასტიკური მუსიკოსი. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ ვაგრძელებთ ურთიერთობას, მე გიგიტოვებთ მართლა აბსოლუტურ ჰიტს, აჩი სიზმრების მოლოდინში, აი საზაფხულო გულიანი ამბავი, რომელიც შემოდგომა. შემოდგომა. მე გემშობებო, მე ვოდავ შემოდგომის ზღვა ძალიან მაგარია. მე ყოველას გემშობები ძალიან დიდ მადლობა, ლაშა შენ არ დაიდარდოთ. 9 6 7.